ბრძოლა, რომელსაც გამას გულშემატკივარი წლების განმავლობაში ელოდა. 2023 წელს პრესკონფერენციაზე დაწყებული ისტორია რინგზე სატიტულო ბრძოლით დასრულდება. პიტბული ჩვენს ბაბაიაგას, რომელიც თავს გუდიანს უწოდებს, დაკეცავს და თავის მარილებიანად შეჭამს. მოდით მოვიხდი ამის გამო, თუმცა რა ვქნა, ძალიან მალე უნდა დავამთავრო ეს ბრძოლა, რადგან მე ეს ყველაფერი უკვე დავინახე წინასწარ. 5 რაუნდი, შიშველი მუშტები და 2 ყოფილი ჩემპიონი ერთმანეთის პირისპირ. სასწორზე 60 კილოგრამის ქამარია. ქამარი, რომელიც სხვადასხვა დროს ორივე მებრძოლის წელს ამშვენებდა. წლის ყველაზე პრინციპული და ხმაურიანი დაპირისპირება 28 თებერვალს გამა ფაით ჰოლში შედგება. ეხა ბიძა ჩემი უნდა გაგაცნოთ. დიდი დამრტყმელი კაცი იყო ახალგაზრდობაში, ახლა ცოტა მომიბერდა, მაგრამ ეხლა ცხოძე არის, ხო არ დავწყოთ ბიძაშე რა. ხელი ახალწლს ეშინოდა. მოდი. მოდი ბიძა. რა ბაზარია? ოღონდ ეგ არ გადამარტყა, მოდი. აი, დაიკავე ჯოხი შილო. მოდი. ამე ბიჭო. თავი ამოძრავე. თორე მოხდება იცოდი. მოკლედ ეს კაცი არის ჩემი საყვარელი ნათესავი. ბიძა ჩემი არის, მამა ჩემის ბიძაშვილია, ბიძა ჩემია და თელ სანათესავოში ამაზე საყვარელი ადამიანი არ მყავს მე მეორე. შენ გაცოცხლოთ ღმერთმა კიდე ერთი 50 წელი. გავიყინწები. გაიყინწე მე რა. ეს არის ჩემი პატარა ანგელოზი ლილიანა, რომელსაც შევპირდი, რომ დაიბადება ჩემპიონი მამა უნდა დახვდეს მეთქი. ქამარი კი ჩამომართვეს, მაგრამ ჩემპიონი მამა დახვდა და ისედაც სულ რო ვერაფერი ვერ მოვიგო. შვილისთვის მამა ყოველთვის ჩემპიონია და ჩემპიონი იქნება. ნუ რა თქმა უნდა, მე ყველანაირად ვეცდები, რომ ამის დაბადების შემდეგ პირველი გამარჯვება მოვიპოვო ლევან ციკლაურთან და ქამარი დაუდო თავთან ახლოს. მამი. არა მამ, კიდე სასკა. გაიცინე. გაიცინე. შეიცვალა ჩემი შვილის დაბადების შემდეგ ბევრი რამე პირველ რიგში საკუთარ თავში, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, როცა უკვე შვილი გყავს. მას რა თქმა უნდა, ბევრი ყურადღება, ბევრი რესურსი ჭირდება, ბევრი რამ ჭირდება ძალიან. და მეც რა თქმა უნდა, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩემ შვილს ყველაფერი მივცი აბსოლუტურად. ეს ბრძოლაც რა თქმა უნდა მოვიგო და გავახარო ჩემი ოჯახი რა თქმა უნდა. ну მოკლედ ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, იმაზე ბევრად მეც ვაკეთებ, ვიდრე ოდესმე რომელიმე ბრძოლისთვის გამიკეთებია. მთლიანად ჩართული ვარ მთელ ჩემ დროს და რესურსს უთმობ იმას, რომ მე ამ ბრძოლაში გამარჯვება დავდო. ეს რა თქმა უნდა აისახება ჩემ ფინანსურ მდგომარეობაზე და გამარჯვების შემთხვევაში რა თქმა უნდა უფრო მეტი და მეტი იქნება. ამიტომ გჭირდება ყველა ვარიანტში გამარჯვება, არა მამი? ბრძოლა ახლოვდება, ჩემი განწყობაც ბრძოლის მოახლოვებასთან ერთად იცვლება. რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი განწყობა მაქვს, мотиваციაც არ მაქვს ნაკლები. სოფელში გახლავართ, ჩემ მშობლიურ სოფელში, გიორგი წმინდაში, აქ ძალიან მშვიდად ვიგრძნობ თავს, დავრბივარ მთებში, აღმართებზე, სადაც კაცი შვილის ჭაჭანება არ არის, ვრჩები საკუთარ თავთან და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მოვიპოვო სიმშვიდე და რა თქმა უნდა, ჩემში დიდი რაოდენობითაა სიმშვიდე, თუმცა ეს სიმშვიდე რინგზე შეიცვლება აგრესიით და გაჩვენებთ სასწაულ ბრძოლას, რომელიც აქამდე ჯერ არ გინახავთ ჩემგან. პიტბულისა და ციკლაურის პირველი ინტერაქცია გამა მაფიას პრესკონფერენციაზე შედგა. ციკლაური ბრძოლას თვეების მანძილზე ითხოვდა, თუმცა მასთან დაპირისპირებაზე ყველა მეტოქე უარს ამბობდა. ლევანთან ბრძოლის სურვილი პიტბულმა გამოთქვა, თუმცა ერთი პირობით,
თუ სასწორზე ქამარი იქნებოდა. ერთი წუთი ჩემი ძმა რო დაიქოქი აქ და ეს ვარო და ის ვარო და იგი ვარო და იგი ვარო. მოდი აბა დაგაცნო. ანუ შენ სადაც არ უნდა ჩაგეტარებინა ბრძოლა, ხო? და რომ მოდიხარ აქ გამაში რა. 9 ბრძოლა მაქვს ჩატარებული, გრან-პრის ჩემპიონი ვარ. არ ტრაბა ხო არაფერი, ყველაფერი კარგად იცის და ჩემი ბრძოლებიც ყველას აქ ნანახი რა. მოდი ძმაო, იჩხუბე, ერთხელ მაინც იჩხუბე, ამ ხელა კამარზე რო გაქვს პირდაპირ. მაგაშია პრობლემა. პრობლემაც მაგაზე. არავინ არ მეჩხუბე. ვაფშე არ არის. კამარზე ჩამინიშნეთ და ვეჩხუბები მე პირდაპირ. მახსოვს 2023 წელს, როდესაც პირველად გამოჩდი მე გამაში, გადმოვიდა პიტი ჩემ წინ და გამოთქვა მზაობა იმის შესახებ, რომ ჩემ წინააღმდეგ ბრძოლა გაემართა. თუმცა ორგანიზაციამ არ მოგვცა ამის შესაძლებლობა, იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიყავი დებიუტანტი, თუმცა გუდიანი როგორც ეს სახელი ცნობილი, იქიდან გამომდინარე, რომ არავის არ უნდოდა ჩემთან ბრძოლა. მაგრამ პიტი იყო ის ვაჟკაცი ადამიანი, რომელმაც არ თქვა უარი ჩემთან ბრძოლაზე და პირდაპირ დააფიქსირა მისი მკაფიო აზრი. თუმცა ამის მიუხედავად მე მე-4 წელია ველოდები მას და როგორც იქნა მოვიდა მოახლოვდა ის დღე, როცა შედგება ჩვენი დაპირისპირება. ყველაფერი დავდე სასწორზე, იქიდან გამომდინარე, რომ პიტბულმა არ იცოდა ბრძოლა, ის იყო უბრალოდ ქუჩის მებრძოლი, იყო ადამიანი, რომელიც უბრალოდ ხელებს იქნევდა. ამიტომაც დავაფიქსირე ჩემი აზრი და ჩემი შეთავაზება გავაკეთე ორგანიზაციასთან და ხალხთანაც, თუ ის მოახერხებდა ჩემ დამარცხებას, მე ვანებებდი სპორტს თავს, რადგან ესე იგი ჩემი დრო წასული იყო. მიუხედავად ამისა, ჩვენი ბრძოლა არ შედგა, მაგრამ პიტბულმა ამის შემდეგ ჩაატარა კიდევ მრავალი ბრძოლა, ის განვითარდა, დაიხვეწა და დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ ის უბრალოდ მებრძოლი არ არის, რომელიც ხელებს იქნევს ქუჩიდან მოსული კაცი, მან უკვე დახვეწა მეტნაკლებად კრივიც და იცის უკვე რას აკეთებს, როგორ ბრძოლობს, აქვს თავისი სტრატეგია, თავისი გეგმა რინგზე გამოსულს, ასე რომ შევაფასებ მას დადებითად, სათანადო კონკურენტი უნდა მყავდეს რინგზე. დაძაბულობა პიტბულს და ციკლაურს შორის ივენთიდან ივენთამდე იზრდებოდა. თუმცა მათ ბრძოლას ჯერ სარეიტინგო მდგომარეობა კიდევ კარგახანი არ მოასწავებდა. საბოლოოდ ციკლაურს პირველი მეტოქე გამოუჩნდა. გუდიანმა სადებიუტო ტესტი უპრობლემოდ გაიარა და ნოკაუტით გაიმარჯვა. ციკლაური მოგებებს აგროვებდა, პიტბულს კი კარიერული დაღმასვლა ჰქონდა და წაგებების სერიაზე იყო. ჩემი და ლევან ციკლაურის ისტორია სადღაც 3 წლის წინ დაიწყო, 3-4 წლის წინ და მთელი 3 წელია ხალხი ელოდება ჩვენ ბრძოლას. დაიწყო პრეს კონფერენციაზე, სადაც ლევანი ითხოვდა საქამრე ბრძოლას. მე მაშინ ტოპი ვიყავი, ტოპ მებრძოლი ვიყავი, რეიტინგში სათავე მეკავა და რატომღაც არ მოხდა ჩვენი ბრძოლა. მე რეიტინგში დავქვეითდი. ლევანმა ქამარი აიღო, შემდეგ მე პრობლემები შემექმნა და ვეღარ მოხდა ჩვენი შეხვედრა რინგზე ერთმანეთთან. თუმცა ახლა ორივე ყოფილი ჩემპიონის რანგში უპირისპირდებით ერთმანეთს და ჩემი აზრით უფრო საინტერესო იქნება, რადგან ორივემ დავტოვეთ ქამარი წონის ჩაუბარებლობის გამო და არა წაგების გამო და ეს ბევრად უფრო საინტერესოს გახდის ჩვენ ორთა ბრძოლას. ასევე მინდა დავამატო, მას ნულიანი აქვს რეკორდში და ამ ნულიანს აუცილებლად ერთიანად გადავაქცევ და ქამარს რა თქმა უნდა წამოვიღებ სახლში. გამათეილის სატიტულო ბრძოლას აკა კაკრიაშვილი აზღვევს. მებრძოლი, რომელსაც ციკლაურთან ასევე დიდი ისტორია აქვს. 2 დაპირისპირება და 2 კონტრავერსიული გამარჯვება გუდიანის მხარეს. მათი მეორე დაპირისპირება 60 კილოგრამის ტიტულზე შედგა. ციკლაური ჩემპიონი გახდა, თუმცა პიტბული უკვე საჩემპიონო ბრძოლას ჩამოცილებული იყო. რასაც მინდა ხაზი გაუსვა, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ეს გამარჯვება, ეს ყველაფერი უკავშირდება ჩემს პირველ გამარჯვებას ქამარზე, კაკრიაშვილთან ბრძოლას, სადაც ის და მისი გულშემატკივრები თვლიან, რომ ეს ბრძოლა მან მოიგო იმის გამო, რადგან მომაყენა ზიანი, ჩემთვის კიდე ადამიანის დაზიანება საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და მე არასდროს არ ვცდილობდი, რომ ადამიანი დამეზიანებინა, მე ვიგებდი ყოველთვის ძალიან მარტივად და ქულებით, ტექნიკურად, ასე ვთქვათ.
თუმცა კაკრიაშვილთან დაპირისპირება ჩემთვის ძალიან საინტერესოა. იქიდან გამომდინარე რომ მე არც ერთხელ ორჯერ მოვუგე კაკრიაშვილს, ორჯერ შევხვდი, მაგრამ არც ერთხელ არ ვიყავი მისთვის მომზადებული. დღეს უკვე როცა ვიცი რომ კაკრიაშვილი აზღვევს ამ ბრძოლას, მე ვემზადები კაკრიაშვილისთვის პირდაპირ და თუ პიტბული შევხვდა, ხო რა კარგი და თუ კაკრიაშვილი იყო, მე ომისთვის ისედაც მზად ვიყავი. ესე იგი, კაკრიაშვილი აზღვევს ჩვენ ბრძოლას. კაკრიაშვილზე რა შემიძლია ვთქვა, ერთადერთი ის რომ ძალიან კარგი ბიჭია, მონდომებულია, ხედავ ამას, ვიდეოებშიც ამბობს რომ მზად არის, ემზადება ჩვენთვის, ჩემთვის და ციკლაურისთვის. უფრო ინტერესი ალბათ ციკლაურისა აქვს, რადგან ორი წაგება აქვს ციკლაურთან. თუმცა ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, ციკლაური იდგება ჩემ წინ. კაკრიაშვილი თუ 9-თავიანი დრაკონი, აი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მე კონკრეტულად ახლა კი ვამბობ ხოლმე რომ ციკლაურისთვის ვემზადები თქო, თუმცა მხოლოდ ამ ბრძოლისთვის ვემზადები ციკლაურისთვის, რადგან მოკრივია და შესაბამისი მიდგომა ჭირდება, თუმცა მე მზად ვარ კაკრიაშვილისთვისაც, გეგეჭკორისთვისაც და ყველა იმისთვის, ვინც ჩვენ წონაშია და ვისაც უნდა რომ რეიტინგში დაწინაურდეს და ჩემპიონის ქამარი მიიღოს. მე ყველასთვის მზად ვარ აბსოლუტურად. შემართება შესაბამისი მაქვს, მომზადებასაც ძალიან სერიოზულს გავდივარ იმისთვის, რომ არა მხოლოდ ციკლაურს, არამედ ყველას დაუპირისპირდე, ვინც დადგება ჩემს წინ და ვინც დაიმსახურებს საქამრე ბრძოლას, რა თქმა უნდა. როდესაც მე პიტბულს დავამარცხებ, მე მაინც კაკრიაშვილს უწევს გარდაუვალია ეს ყველაფერი, რადგან მეტი კონკურენტული მეტოქე ჯერჯერობით ჩვენ წინაშე მხოლოდ ერთი ადამიანი არის, რომელიც ასევე გამოირჩევა ხმაურით, ლუკა მეგრელს ვახსენებ აქვე, რომელთან დაპირისპირებასაც სიამოვნებით ვიხილავდი. სიამოვნებით შევადგენდი ამ დაპირისპირებას. პატარა რეკლამას გავუკეთებ მეგრელს, რომ ამოიწიოს ცოტა და შემდეგ კიდევ უფრო საინტერესო გახდეს ჩვენი დაპირისპირება. თუმცა ორგანიზაცია ამბობს, რომ ლუკა მეგრელს აკლია ბრძოლები, რადგან მე ვითხოვე, რომ ლუკა მეგრელს დაეზღვია ბრძოლა და მასთან მქონოდა შანსი დაპირისპირების, მაგრამ კაკრიაშვილს არ აკლია ბრძოლები. რეკორდის მიუხედავად კაკრიაშვილს ნამდვილად შეუძლია რომ სხვა მებრძოლებს ნებისმიერ ტოპ მებრძოლს უბრალოდ კონკურენცია გაუწიოს კი არა გადაუაროს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. აქედან გამომდინარე ვფიქრობ ნამდვილად დამსახურებული იქნება ეს ტრილოგია და მე სიამოვნებით მივიღებ რინგზე მას და ამჯერად უშანსოდ დავტოვებ, რადგან დღეს კაკრიაშვილისთვის ვარ მე მზად გავანგრევ იქაურობას. 2024 წელს ციკლაურმა ქამარი დაკარგა, თუმცა ისე რომ არ დამარცხებულა. წონის ვერჩაბარების გამო მას ტიტული ჩამოერთვა. მოგვიანებით კი ორგანიზაციაში ასპარეზობა შეწყვიტა. ჰორიზონტზე არც პიტბული ჩანდა და თითქოს მათი ბრძოლის პერსპექტივებიც გაქრა. საკმაოდ გაიწელა ეს ბრძოლა, თუმცა ვფიქრობ რომ ამ გაწელვამ და დრომ უფრო მეტი ელფერი შეძინა ჩვენ დაპირისპირების ხილვას და ეხლა უკვე სასწორზე არის ქამარი, როდესაც ჩვენი დაპირისპირება შედგა პირველად, არც ერთის საერთოდ გამაშიც კი არ იყო ქამარი ნახსენები, თუმცა სურვილს გამოხატავდა ბევრი ქამარზე ბრძოლისას, შემოიღეს ქამრები, მოვიპოვე პირველმა მე ეს ქამარი, შემდეგ მე დავტოვე ეს ქამარი წონის არჩაბარების გამო, ოღონდ ვერ ჩაბარების არა, ეს შესწორება შეგვიძლია შევიტანოთ ყველა, მე წონას ყოველთვის ვაბარებ. მე არ ჩავაბარე იქ წონა, რადგან მე მსურდა გრამში მონაწილეობის მიღება და გრამში კი უშუალოდ ჩემპიონს არ შეეძლო მონაწილეობის მიღება. ამაზე საუბარი შორს წამიყვანს, თუმცა რაც მოხდა. ანალოგიურად პიტბულმა აიღო ქამარი მას შემდეგ, რაც მე დავტოვე ორგანიზაცია და ჩემთვის საინტერესო გახდა ორგანიზაციაში დაბრუნება, იქიდან გამომდინარე, რომ პიტბულმა მოახერხა ქამრის აღება და გამოთქვა მზაობა ჩემთან დაპირისპირებაზე. 2025 წელს პიტბული დაბრუნდა თანაც ტრიუმფალურად. 60 კილოგრამის სატიტულო ბრძოლაში მან იმ მომენტში მოქმედი ჩემპიონი კოტე ზომბი ჭკადუა დააფინიშა. პირველი და მთავარი მიზეზი ის იყო ჩემი ასეთი ფორმაში ყოფნის, რომ დავიშვენე და დასვენებულზე სრულიად ახალი შემართებით და ახალი ძალებით. დიდი მომზადება არ გამევლია, ისევ ჩემი თუ ემზადებოდი როგორც ყოველთვის და ასე შემდეგ, მაგრამ დასვენება შემეწყო, ძალიან შემეწყო, მოძრაობაზეც, ძალაზეც, ტექნიკურადაც რაღაცეები შევცვალე. რასაც ვერ ვიტყოდი მეორე ბრძოლაზე. მეორე ბრძოლაზე ცოტა უფრო სხვა მოლოდინი მქონდა, ვერ ვიყავი მომზადებული ფიზიკურად. უпроსტევრად კარდიოს მხრივ არ ვიყავი მომზადებული, იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ ალბათ ზაღლმა მიკვინა და სირბილი ვერ მოვახერხე.
თუმცა მქონდა ასეთი ტაქტიკა, რომ არ უნდა დავღლილიყავი და ვფიქრობდი, რომ მე უფრო დავიღლებოდი ვიდრე ზომბი, მაგრამ რაღაც ისეთი უნდა მომეფიქრებინა. რაც ნაკლებად დამღლიდა და ზომბის მეტ ზიანს მიაყენებდა ჩემი მხრიდან და ზუსტად ასეც გამოვიდა. მოვამზადე კარგი გადატენილი ოვერჰენდები, ნაკლები ვიმოძრავე, რომ არ დავღლილიყავი და ფეხი არ მტკენოდა და ნუ ყველაფერი გამომივიდა იდეალურად, თითქმის 100%-ით და თითქმის იმიტომ, რომ ეს ზომბის დამსახურებაა, რომ თითქმის გამოვიდა და არა მთლიანად, იმიტომ რომ ყველა ჯერზე დგებოდა და ყველა ჯერზე ახლიდან უარესი და უარესი იყო და მაგისთვის საღოლ ზომბის ძალიან მაგარი ბიჭი არის და არ ვიცი, ასე მგონია, რომ ციკლაური ასეთ დარტყმებს ვერ გაუძლებს და უბრალოდ ვერ ადგება. პირველიზეც კი ვერ ადგება ჩემი აზრით. ნუ არ ვაკნინებ, თუმცა ზომბის გამძლეობას ვაფასებ და ასე მგონია ციკლაურზე ბევრად გამძლე უნდა იყოს ზომბი. პიტბულმა განვითარება ნამდვილად იპოვა ზომბის ებრძოლა ორჯერ, მაშინ, როდესაც ზომბიმ ბაქარისთან ჩაატარა, ბაქარ გელენიძესთან. ბაქარ გელენიძე არის ძალიან გამოცდილი სპორტსმენი და ზომბიმ ბაქარ გელენიძესთან თითქმის თანაბარი ბრძოლა ჩაატარა. მცირე უპირატესობით დამარცხდა. მცირე უპირატესობით ბაქარი იმაჯობა, ზომბი დამარცხდა, თუმცა ძალიან აღსანიშნავი იყო ზომბის დახვეწილი ტექნიკა, რადგან ზომბის ქუჩიდან მოდიოდა, მას არ ჰქონდა დიდი გამოცდილება, მაგრამ დაიხვეწა, განვითარდა და როდესაც მისი და პიტბულის დაპირისპირება შედგა, ეს უკვე ფაქტობრივად ცალკარა უნდა ყოფილიყო ზომბის სასარგებლოდ, თუმცა პირიქით განვითარდა აქ მოვლენები და პიტბულმა აჩვენა, რომ ქუჩაში გაზრდილი ბიჭი ჯობია კიდევ არაერთ ქუჩის მებრძოლს, რომელებიც თავს დებენ სპორტსმენობაზე. რაც შემიძლია ვთქვა ამასთან დაკავშირებით, მე შემიძლია პიტბულს პირდაპირ ვაჩვენო, რომ სპორტის და სპორტსმენების წინააღმდეგ ის არაფერი არ არის, თუ მე ეს ვერ მოვახერხე, რასაკვირველია, ჩემი სიტყვები პირიდან ამოდის და მე ყოველთვის ვთქვი 3 წლის წინ, თუ ვთქვი 4 წლის წინ, რასაკვირველია, მე იგივეს გავიმეორებ. მე მასთან არ დავმარცხდები და თუ დავმარცხდი, მე მივდივარ ამ სპორტიდან, რადგან ჩემი დრო ესე იგი დამთავრდა. პიტბულის ტოპებში დაბრუნებამ ციკლაურისა და მისი ბრძოლა კვლავ რეალური გახადა. თუმცა ზომბი თავისი დამსახურებების გამო მომენტალურ რევანშს იმსახურებდა და მიიღო კიდეც. კახიშვილმა ჭკადუას დამარცხება საჩემპიონო რემატჩშიც მოახერხა, მაგრამ წონის ლიმიტის დარღვევის გამო ქამარი მასაც ჩამოერთვა. ციკლაური ბოლო კლევის ბრძოლაში დანოკაუტდა, ძალიან უხეში შეცდომა დაუშვა, რასაც პროფესიონალი მოკრივე არ უნდა უშვებდეს. თუმცა ეს მე რამდენად გამომადგება, არ ვიცი. როგორც წესი, ადამიანი როცა დანოკაუტდება, უნდა დაიშვენოს მინიმუმ 6 თვე მაინც, თუმცა ციკლაურს დასვენების არაფერი ეტყობა. აქტიურ ფაზაში განაგრძობს ისევ მომზადებას, სპარინგებს, რასაც უყურებ და ნუ მოკლედ აქტიურია ყველანაირად მომზადების კუთხით და ეს მგონია, რომ ჩემს სასარგებლოდ იქნება ეს მომენტი და ასე მგონია ვერ გაუძლებს ისეთ დარტყმებს, რა დარტყმებსაც მე შევთავაზებ. ძალიან სერიოზულ დარტყმებს გავუტარებ, რასაც ნუ თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესს ვერ გაუძლებს. 3-დან ალბათ ერთს თუ გაუძლო, დანარჩენ ორს სავარაუდოდ ვერ გაუძლებს. ჩემი და პიტბულის დაპირისპირება ტექნიკურად რო შევაფასო, ეს იქნება როგორც არის ან როგორც მოსალოდნელი არის ქუჩა სპორტის წინააღმდეგ, რასაკვირველია, მე მისგან დაქნეულ ოვერჰენდებს ველოდები, ასე უფრო ღრმად ჩავიდე ტექნიკურ საზღვრებში და ჩემი სწორი გასწორებული პირდაპირ დარტყმები იქნება მისი მანოკაუტირებელი და ასე ვთქვათ დამაზიანებელი და დამჩაგვრელი დარტყმები. მე ავიცილებ ყველაფერს, ტექნიკურად კარგად ვიმოძრავებ და გადაადგილებები არ მიჭირს. ყველა მიცის, რომ ძალიან დიდი დრო მაქვს გატარებული სპორტში, აქედან გამომდინარე ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს და არანაკლებ ქუჩაშიც მაქვს მე არაერთი ბრძოლა ჩატარებული, როგორც ასეთი, მე ამით არ ვტრაბახობ, არასდროს არ მიყვარდა ქუჩაში ჩხუბი. ეს ჩემიდან გამომდინარე არასდროს არ ყოფილა, თუმცა გარდაუვალია. კაცები ვართ, ქართველი ვაჟკაცები ვართ და რაღაცეები მოზარდობის პერიოდში მაინც გინდა არ გინდა ხდება.
ამიტომ იქაც ბევრი მაგ გამოცდილება არ მგონია რომ იქ პიტბულს ჩამოუვარდებოდა გამოცდილებით და რინგზე კი ნახავს რამდენად მაღალ დონეზე ვდგავარ მასთან შედარებით. მე ჩემი ტექნიკური თვალსაზრისით ვფიქრობ რომ მას ხელსაც კი არ მოვარტყმევინებ. რო წარმოვიდგინო როგორია ჩვენი ბრძოლა რა ხდება კი მითხრა ციკლაურმა რომ კლინჩი შემოვა და რაღაცა, მაგრამ ზღაპარი არ დაიჯეროთ, ციკლაური კლინჩი არ შემოვა. დადგება დისტანციაზე, როგორც მოკრივე შეეფერება, დამელოდება როდის გადავალ შეტევაზე და როდის დაუშვებ შეცდომას. თუმცა ყველაფერი სხვანაირად იქნება. კლინჩი თუ შემოვა, რა თქმა უნდა, რამდენიმე კბილს დაკარგავს კლინჩი. დისტანციაზე თუ მემუშავება, დისტანციაზე ძალიან გაუმჯობესებული ვარ, დაახლოებით 60-70%-ით გაუმჯობესებული ვარ და ისეთ სწრაფ დარტყმებს გავუტარებ, რომ აზრზეც ვერ მოვა და მოკლედ მრავალი ვარიანტი შემიძლია წარმოვიდგინო, სადაც ყველა ვარიანტში მე ვარ გამარჯვებული და უპირატესობები მაქვს. რა თქმა უნდა, ტექნიკური მხარე რო ავიღოთ, როგორც ასეთი და როგორც მოკრივე ლევან ციკლაური ჯობია, კი ბატონო, ამას ვაღიარებ და რა თქმა უნდა ეს ასია. თუმცა სისწრაფის ხარჯზე აუცილებლად მოუგებ, კლინჩის ხარჯზე აუცილებლად მოუგებ, რაც ჩემი უპირატესობაა პირველ რიგში და თუ ვინმე ფიქრობს, რომ კარდიოთი ბევრად ჩამოუვარდები, ამას მე თქვენ განახებთ, ვინმე ჩამოუვარდება კარდიოთი 28-ში. რასაკვირველია, შიშველი ხელებით არის ბრძოლა, ეს საკმაოდ რთულია. იქიდან გამომდინარე, რომ მე ერთხელ უკვე ვიბრძოლე შიშველი ხელებით. კაკრიაშვილთან, როდესაც ქამრის მოსაპოვებლად ვიბრძოლე და მოვიპოვე მე ის ქამარი, თუმცა იმდენად ცუდი იყო ეს ჩემი ხელებისთვის, რომ ვურტყავდი უბრალოდ ხელები მტკიოდა უკვე დარტყმისგან. მაგრამ გავიარე ეს ეტაპი და ეხლა უკვე მზად ვარ, თან მაშინ არ ვიყავი საერთოდ შიშველი ხელებით მომზადებული, დღეს კი ძალიან მაგრად ვარ შიშველი ხელებით საბრძოლველად მომზადებული. კედელს და რკინას ვურტყავ ხელებს და მათ არაფერი არ მოსდის. ასე რომ მელოდეთ. ვაკანტურად დარჩენილი 60 კილოგრამის ქამარი კი მხოლოდ ერთ ბრძოლას მოასწავებდა. ლუკა პიტბულ კახიშვილი versus ლევან გუდიანი ციკლაური. ბრძოლა ჩაინიშნა და მრავალწლიანი ლოდინიც 28 თებერვალს გამა ფაით ჰოლში დასრულდება. 28-ში პიტბული ჩვენს ბაბაიაგას, რომელიც თავს გუდიანს უწოდებს, დაკეცავს და თავის მარილებიანად შეჭამს და გაანადგურებს. ბრძოლას სანამ ჩავატარებ, ყოველთვის მანამდე და არა მარტო ბრძოლას, როდესაც თუნდაც საუბარი ხდება, იყო შემთხვევა, როდესაც ჩემი და პიტის face to face შედგა, მე იქ ვიჯექი, უბრალოდ დავფიქრდი და წარმოვიდგინე, როგორ უნდა განვითარებულიყო მოვლენები და ზუსტად ისე განვითარდა, რადგან მე გონებაში ვფიქრობ და ასე ვთქვათ, ერთი ნაბიჯით წინ ვარ მეტოქეზე ყოველთვის. სწორედ ამიტომ არის, რომ მე ვარ გუდიანი და ისინი არიან სხვა მეტსახელებით, მათ მაგიტო ეშინიათ ჩემი. მე აქედან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რინგზე ვიყავი უკვე და მე პიტბული დავამარცხე, სულ რამდენიმე წამში მოხდა ეს, რადგან მან დაიწყო აგრესიულად ბრძოლა და მე არ დამიტოვა შანსი, რომ გავრთობილიყავი მისით და სიამონება მიმეღო როგორც მე, ისევე ხალხს და დამსწრე საზოგადოებას. ბოდიშს მოვიხდი ამის გამო, თუმცა რა ვქნა, ძალიან მალე უნდა დავამთავრო ეს ბრძოლა. რადგან მე ეს ყველაფერი უკვე დავინახე წინასწარ. გამაში მოსვლისთანავე ყოველთვის ტიტულებზე ვიწევდი და თუ რამე ტიტული არსებობდა, ყველა ტიტული მოვიგე, ეს იყო გრან-პრი, გრან-პრის გამარჯვებული ვარ და ეს იყო ქამარი. ქამარიც რა თქმა უნდა ავიღე, თუმცა წონის ჩაუბარებლობის გამო ჩამომერთვა ქამარი და ახლა მხოლოდ და მხოლოდ ეს ქამარი უნდა დავიბრუნო და წავიღო სახლში, რა თქმა უნდა.